Στην τολμονά ζήλεμ, να δούμε. Τι άρισα ούτε το έχουμε ανέφερα. Τι να δείξουμε τώρα, σε κάνω κανένα που δείχνει βέβαια, σε δείξα στον Ισέβε, γιατί δεν θα ήθελα να ζωγαλέ, θα πρέπει να το κάνω, δεν θα ήθελα να το κάνω. Δεν θα ήθελα να το κάνω, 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 δεν რამდენიმე საათიანი მგზავრობა თითქმის 60 კილომეტრამდე გავლა, შესაბამისად ნიჭის კონცენტრაცია და მოახდინა სუფასოვანი დასვა ამ უძმეების. ერთი წამი გამორთეთ. და მიგაჩენი. ზოგი გადაღება კაი შედეგები შეგვიძლია. მაგას შეიძლება დავტამერე. ერთი წამი მუსაუბრობთ ალბათ. რა თქმა უნდა, მე შემო ყველა შეხოლა თომას არ ვსწრებდი, მაგრამ ჩემთვის პირადად მეც და ჩემს ასე ვთქვა, უფრო გამსვლელს, გამსვლელს არ ქონდა საშუალება ისასო გვესაუბრა. თუმცა ამით კიდევ ერთხელ დავამტკიცებ, რომ თქვენ გეშინიათ, თქვენ არაფერი არ ასეთ მოწმეარე ხართ, რომელიც დაიგო ჩვენებას მისცეს, ამიტომ თქვენ ვცდილობთ გამოვლით, მოყოლით, ქურნობით, მოიპაროთ სასამართლოდან და თქვენთვის ასურველი განაჩენი. ეს დაიწყო ქუთაისში, მრავალსართიანი გამრავლებელი მგზავრობის ფონზე, მაგრამ მე მაქვს საკმარისი ჩემი ადვოკატები საკმარისად მომზადებული, იმედი მაქვს, რომ ეს ჩვენ შევძლებთ გავსვათ ქუთაისში მიქრო, რომელიც საზოგადოებას და როგორც სასამართლოს საინტერესებს და კრი დევანდები განცხადება არის სულად უსიცხურო და უმაღლესო განცხადება. დასრულდა ხარ მაგაზე.